მუზეუმების საერთაშორისო თემა ყოველწლიურად განსხვავებულია. წელს ისინი ერთი თემის ქვეშ მუზეუმები მდგრადი განვითარება და კეთილდღეობა ერთიანდებიან. ამ დევიზით აღნიშნავს დღევანდელ დღეს თბილისის მუზეუმების გაერთიანებაც და დღეიდან 25 მაისის ჩათვლით დამთვალიერებლებს დატვირთულ პროგრამას თავაზობს. დილიდან ილია ჭავჭავაძის მემორიალურ მუზეუმში საგანმანათლებლო პროგრამები და აქტივობები მოეწყო. გაიმართა აუდიო გიდის პრეზენტაცია, რომლის დახმარებით სტუმრებს შესაძლებლობა აქვს მისთვის მისაღებ ენაზე სამუზეუმო ტური ინდივიდუალურად წარმართოს. გარდა 18 მაისის საგანმანათლებლო პროგრამების ღონისძიებისა, კიდევ ერთი საინტერესო ინოვაციით შეუერთდით ამ დღეს. ეს არის პროექტი, რომელიც დააფინანსა BIP-მ და სისტემის დიდი ჩართულობით მომზადდა. ეს არის ახალი აუდიო გიდებისა და შესაძლებლობების კომპონენტი, რომელიც გულისხმობს შეუზღუდავ შესაძლებლობებს მუზეუმებში. პროგრამის ფარგლებში დანერგილი ციფრული ტექნოლოგია, ფიქრობთ, ხელშეუწყობს უფრო მეტი დამთვალიერებლის მოსვლას მუზეუმში და მუზეუმი უფრო ადვილად გააცნობს ინფორმაციას როგორც მუზეუმის შესახებ, ასევე მასში წარმოდგენილი გამოფენების შესახებ. მუზეუმების საერთაშორისო დღე 1977 წლის 18 მაისს მუზეუმების საერთაშორისო საბჭოს იკომოსის მიერ დაფუძნდა. მას შემდეგ საერთაშორისო სამუზეუმო საზოგადოება ამ თარიღს 46 წელი არას აღნიშნავს. ამ დღეს ტრადიციულად ღონისძიება ღამე მუზეუმში იმართება, რომელიც ამ წუთებშიც მიმდინარეობს და დამთვალიერებლებს მუზეუმებში პირველ საათამდე მასპინძლობენ.